ќе се сад мечени немаат на скагасно. Ми се мокре и не мечени да гамо кој да пети се тат ставиме. Ота ја нашија. Ми вака, тес ми мапа. Че каде во? Иде во прво ки дуе се тапе. Кој е си сакта? Не, не. Гамо ки сакто ми ми не мечени. Мокре ше ке баси е ми. Манка не ми ерто ми ми јакси ми гаје вака. Бала ја си сакта сака тоа ше апсолутно се асти. Ხევან და ლაქცეს რატო შემოვურ? არ გინდა შეტანური ნომერი, აი ტვარედები არ გინდა. რა ნებული როგორიც იყოს, და იყოს ისიც, ვისაც უნდა აიღოს ჩიპია შეესრულოს ადამიანს, აირჩიოს რომელიც სურს. რადგან უფალმა მოგცა ნება ჩემი არჩევა. გონი არ უნდა საქართველოს მოწამეს და დგება. ან გამარჯობა, ან სიკვდილი. დამთავრდამარი. ორი საკითხი აქვს ამ ასე თქვა თემას. ერთი საკითხი გახლავთ სასულიერო საკითხი, მეორე საერო საკითხი. საერო თვალსაზრისით ძალიან ადვილად შესაძლებელია, რადგან ამ ბარათს გააჩნია აპდეიტის ფუნქცია და შესაძლებელია მასზე მონაცემები იქნას შეცვლილი. ჩვენ და დაუკითხავად, ჩვენ და ჩაურევლად, ან როდესაც გლობალურ სელს მიუერთდება და ინტერნეტის საშუალებით სხვადასხვა საჯარო დაწესებულებებში შესაძლებელი ამ ბარათის სარგებლობა შესაძლებელია მავანისა და მავანის სურვილით, გლობალური მთავრობა დავარქვათ ამას, გნებათ ვიღაცა ინტერესი, გარე სახელმწიფოსი შეიძლება შეცვლილი იქნეს ჩვენი მონაცემები და აქედან გამომდინარე, რადგან ამაზე მიბმული იქნება ჩვენი ქონებრივი უფლებები, მიბმული იქნება ჩვენი გვარის სახელი და ყველა ის პიროვნული თვისება, რაც ჩვენ გაგვაჩნია, აქედან გამომდინარე შეიძლება პიროვნებამ თავისი თავისუფლება დაკარგოს. ეს არის საერო თვალსაზრისით. რაც შეეხება სასულიერო საკითხს, ჩვენ პირდაპირ იონეს გამოცხადებაში გვიწერია, როცა იქნება ეს მდგომარეობა, რაც ნიშნავს ანტიქრისტეს მოსვლას, ადამიანი ვერც იყიდის და ვერც გაყიდის. ეს წერია შავით თეთრზე და ამ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ ესე ვთქვათ, გვაიძულებენ ამ აიდიბარათის აღებას, რომელზეც ყველა გადასახადი უნდა გადავიხადოთ, რომელითაც ყველაფერი უნდა შევასრულოთ, ანუ ვიყიდოთ, გავყიდოთ ასე შემდეგ და მომავალში ალბათ ფულის ერთეულიც რაღაც გარკვეულ პერიოდში ამოღებული იქნება, როგორც მიმოქცევის საშუალება და ელექტრონული ფული იარსებს ყველა მხოლოდ, თქვენ წარმოიდგინეთ რა შეიძლება ამას მოყვას. ბარათი შეიცავს ყველა ინფორმაცია, რომელიც არის ადამიანისთვის პირად და ეს არ შეიძლება იყოს ვიღაცისთვის ეს ადვილად ხელის საწოდო. მაგალითად რა ინფორმაცია შეიძლება? აბსოლუტურად ყველანა. არა, შეიძლება ადამიანის პირადი ცხოვრებას მის მას ინფორმაციას მე რატომ უნდა მივწია მე საფასობა ჩემი ნებით მან იცოდეს ჩემზე ყველაფერი. აბსოლუტურად პრივატი და კონკრეტულად შეგიძლიათ ვიხსნათ რა არის სახელი, გვარი, საბანკო ანგარიში, კიდე რა ინფორმაცია იტანს აიდი ბარათი. და ირაბჟას მოინდომებ და ბოთლოფურ შაძელას შემზე იციან და ან ენობება და თუნდაც ადამიანს არ ეკლება იმის საშუალება რომ გადაადგილდეს ისე რომ არ გახდეს აბსოლუტურად ყველასათვის ცნობილი ვისაც ჭირდება.